ებრაელ ჯარისკაცებს ჩვეულებრივად აქვთ სამხრეები და შევრონები, ეგრეთ წოდებული შევრონები, რომელზეც გამოსახული არის სოლომონის ტაძარი. ჯარისკაცები პოზირებენ ომარის მეჩეთის წინ და ამ მესამე სოლომონის ტაძრის აშენების შევრონებს აჩვენებენ. პირად შემადგენლობამდე დაყვანილი არის, რომ ეს ომი ზუსტად იმისთვის მიმდინარეობს, რომ რამენაირად მოხდეს, მოხერხდეს ომარის მეჩეთის აშენება. მე მაინტერესებს მეჩეთის აშენება? მეორედ მოსვლის წინ სოლომონის ომარის მეჩეთის დანგრევა და სოლომონის ტაძრის აშენება. მე შენ როგორც ამ საქმეში ძალიან კარგად გარკვეულ ადამიანს მინდა გკითხო. ნუ ეს წინასწარმეტყველებაში, იოანეს წინასწარმეტყველებაში ესეთი რამე არის ხო, რა თქმა უნდა? ზუსტად აი ასეთი კუთხით არ არის, მაგრამ ფაქტიურად არსობრივად მასია, კი, მასია. ასეა.